საქართველოს ყველა მოქმედ ეკლესიაში დღეს შოვში დაღუპულთა მოსახსენებლად პანაშვიდი გადაიხადეს დიქიეს შეწირულთა სულებისთვის საღვთო ლიტურგია აღევლინა გორის ღვთისმშობლის შოვის საკათედრო ტაძარშიც. ცნობისთვის 3 აგვისტოს დაახლოებით 16 საათზე გავრცელდა ინფორმაცია, რომ რაჭაში შოვში მეწყრული პროცესები განვითარდა სამაშველო ოპერაცია შეტყობინებიდან დაახლოებით 3 საათის შემდეგ დაიწყო. 4 აგვისტოს სამძებრო და სამაშველო სამუშაოებში ჩაერთო ჯარი შოვში მომხდარი ტრაგედიის გამო. 7 აგვისტო გლოვის დღე არის გამოცხადებული სტიქიის ზონაში გარდაცვლილთა რიცხვი 18-მდე გაიზარდა სამაშველო სამსახურები ჯერ კიდევ ეძებს 16 ადამიანს. დღეს 7 აგვისტოს როგორც ისეთ საქართველოში არის გლოვის დღე გამოცხადებული შოუში კატაკლიზმის დროს გარდაცვლილ ადამიანების სულის მოსახსენებლად ყველა ტაძარში დილით აღევლინა საღვთო ლიტურგია და შემდეგ იქნა გადახდილი სულის მოსახსენებელი პანაშვიდი. ქართველებს ერთი კარგი სიტყვა გაქვს: ვიზიარებ შენს მწუხარებას. და იმართლა ზიარება ეს არის შესვლა იმ მწუხარებაში, ზუსტად იმ მწუხარებაში, რასაც ადამიანი განიცდის, ანუ მაქსიმალურად შესვლა იმ მწუხარებაში. და მერთმა მე ესე ვიტყოდი, რომ რაღაც მსგავსი რაღაცები რო ხდება, ბევრი უნდა დაგვაფიქროს რაღაცაზე, რომ რატომ არის ეს და მერთან განას უკეთესები გამხდარიყავით რა. უკეთესი მოქალაქეები, მეტი პასუხისგებლიანები, მეტი ერთმანეთის სიყვარულის მქონენი და ერთმანეთის პატივისცემის მქონენი ადამიანი გავხდარიყავით. მერთმა მათი სულები ნათელში დააწესოს და დანარჩენ საქართველოს კიდე სიბრძნე და გონიერება მიმატლეს. დალოცვილე, გახარებული, დამხმარე.